Kabuletchi 23 ნოემბერს გახსნილ გენერალ მაზნიაშვილის სახელობის ბავშვთა პანსიონის საქმიანობით აჭარის სოციალური მომსახურების სააგენტო დაინტერესდა. Სოციალური მუშაკები დღეს პანსიონში იმყოფებოდნენ, სადაც ფონდის საქმიანობისა და დოკუმენტაციის გადამოწმების მიზნით მივიდნენ. Პანსიონის საქმიანობის არსებულ კანონმდებლობასთან შეუსაბამობის შესახებ სიუჟეტი მაცნეში 10 დღის წინ გავიდა. Სააგენტოს თანამშრომლებმა მაცნეს გადამღებ ჯგუფს ხელს კომენტარზე უარი უთხრეს. გენერალ მაზნიაშვილის სახელობის პანსიონის დირექტორი აცხადებს, რომ საქველმოქმედო საქმიანობის წარმოება მოქმედი კანონმდებლობის დარღვევას არ წარმოადგენს. გიორგი ფრივიშვილი მიიჩნევს, რომ ბავშვთა სიხარიბესთან ბრძოლისთვის სახელმწიფო არსებული კანონი უნდა დახვეწოს. ფრივიშვილის თქმით, დაწესებულება ფონდში შესული შემოწირულობიდან ფინანსდება. დღეისათვის ქობულეთში ახალგახსნილ პანსიონში 9 აღსაზრდელი ირიცხება, ისინი სოციალურად დაუცველ ოჯახთა კატეგორიას მიეკუთვნებიან. Გადახედეს დოკუმენტაციას, ნახეს ბავშვების საცხოვრებელი პირობები, დაათვალიერეს, გაიცნენ ბავშვებს და დატოვეს ჯერჯერობით მათგან ოფიციალური არც მომართვა მიგვიღია და არც შესაბამისი დოკუმენტაციის მოთხოვნა. Არაფერი დასაჯერებელი, არც იურიდიული თვალსაზრისით, არც ადამიანური და არც სხვა მნიშვნელოვანი თვალსაზრისით ამ სახელს არაფერი არ გააჩნია. ოთხი შვილი მოვიყვანე, იმისთვის მოვიყვანე, რომ ძალიან კარგი, ნუ ყველანაირად კაი არ მინდა რომ ისწავლე. Სწავლის გამო მოვიყვანე. Არ მქონდა იმის შანსები, იმის საშუალება რომ სკოლაში წასულიყო და იმით მოვიყვანე.